მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ალექსანდრე ქეხიშვილი, დღეს მე წარმოგიდგენთ ფეხბურთს. დღეს მე ვიქნები საქართველოს, შევედი პორტუგალიას და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწვევა, რომ არ გამოტოვოთ არც ერთი ესეთი ტიპის ვიდეოები ჩემს არხზე. და თან დიდ მოტივაციას მომცემთ თუ გამომიწერთ არხს. თან ძალიან დიდ მოტივაციას მომცემთ. დავიწყეთ თამაში მამარდა წმინდა არწყალბურთი აფსაიდი. They are looking to create space. მაიცო, კაცი ავტომატურად ნუ ცვლი ძმა. აუ, წითელი ბანით მიჩუშული და ყვითელიც არ მოუწია ჯერ. ვერ არის ეს მსაჯი. დებილი ვარ ბიჭო. შო, გადავიდა ეგ. ყვითელიც არ მოუწია, პირდაპირ იგრევე წითელით დაიწყო იმე. ვერ არის. ო, გადავიდა ჩვენია ბურთი. მის მოიცი, მე ვიცი. კვარა. ნიქაუტაძე დარტყმა და იმე რა ცხრიანში წავიდა არა და. მაგარი დავარტყი არა. კვარა ზივზივაძე. ლობჟანიძე და შტანგა. შტანგა და გადავიდა. თუში. დარტყმა ზივზივაძე. ნიქაუტაძე. ოპა, ოპა, ოპა. აბა რა, 1-0 ბიჭო. პორტუგალიის მოსაგებია ეხლა აქ. კვარა მიდი, წართვა. მე არ გოჩეშვილი, ზივზივაძე. გოჩულიშვილი იყო ბურთთან. კაში, ვაიმე კაშიამ რა ქნა ბიჭო, პირდაპირ წითელი ეს მოსყიდული ყავთ ბიჭო. ორი წითელი ზედიზედ გააკეთა, ეგ რომ ყვითელი არც გაუკეთებია. ვერ არის ეს თო. ცუდ ხო არ არის? ზივზივაძე. კვარაცხელია. და ეგეც 2-0, აბა რა. 2-0. პატკატი. აუ რატო ჭედავს ეგრე? კიდე პატკატი რონალდო ავაყირავე. კიდე პატკატი. არა, ეხლა აღარ გამოვიდა და ვაიმე. ვაიმე. სახულ მამართ. რონალდო, აი ეგრე. ახ, ჩაჭრა ბურთი მაიმუნო მამა. მოდი აქა. მოდი მეთქი ბიჭო. ოპა მამარდა მყეცია იმენა რა გააკეთა ძმამ. რა ბურთი აუღო. აბა ჩაწოდება. და არა, ლობჟანიძე მივა დასართმევად, მაინც ვერ მივიდა. და რონალდო იდგა აფსაიდში. თვითონაც კი ვერ მოხვდა, დებილია. აჰა. ბოდო მიდის ბურთთან ვერ წაართვა. ვახ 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 რონალდო ერთი-ერთზე გავიდა. არა, ვაიმე, საღოლ მამარდა მხეცია და დაბარა. ბოდო ზივზივაძე. კვარა. ნიქაუტაძე. და რა ბურთი აიღო საღოლ. საღოლ, საღოლ. არ გამოვიდა არაფერი, დავეწიოთ. სა, პირველი ტაიმი დამთავრდა. აბა რა ბიჭო. ამათი მოსაგები სად არის? უნდა მოვიგოთ ჩვენ. დაიწყო მეორე ტაიმი. ო, მიქაუტაძემ ჩაჭრა ეგრევე იმენა. ზივზივაძე. კვარაცხელია. ქოჩორაშვილი ისევ ჯიჯივაძე დარტყმა და რა დაუჯდა. რა კარგად დაარტყა არა. ჩაწოდება ვაიმე გოჭლეიშვილი. რა კარგად არტყავდა თავს. დაარტყა და მოხსნა. მაგრამ ზივზივაძე. მოკიდე. ვაიმე! ცოტა ეკლდა თან ძალიან. ხო. მოდი ბიჭო, მიკაუტაძე, ზივზივაძე. მიდი ბოდუ. უკან წამო. და დაკამაშდა. რა გოლი იმენა. საღოლ რა გაიტანა 3-0 ბიჭო, აბა რა. ამათი გასატანებია, გასატანი რა გოლია. ანუ მოსაგებია მათი არა. წარწერილი. ოუ რა გაუკეთა დვალმა იმენა. კიდე აგრევე წითელი. ბიჭო ეს ვერ არის მე მგონი, ხო იცი? ცუდად ხო არ არის? რა წითლებს მაძლევს, რა ყრის წითლებს, ანუ ვერ არის ეს კარგად. კვარა. ეს რა ქნა ეხლა და პასიც არ დამაცა და ფეხებში მეტაკა იმენა. ღორია მართლა. რა პუტინისავეთ იქცევი რა. მიდი. მიდი კვირკველია. არა აქ ბატკატი. არა. გადავრჩი რა მაგრად. საღოლო, აი შტანგას საღოლო ძმაო. დავაი, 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 დავაი. ზევით პასი. მაღალ. ეს ახლა ეს მოვა. ესე თვალი რაზეა რო ვერ დავინახე. ლობჟანიძე 100%-იანი. ლობჟანიძე რა ქენი ეს ბიჭო რონალდო 1-1-ზე გაიყვანა მამარდასთან. არა არა. აუ ეს კარები იმენა ჩემსკენ არა. ისევ ამ კარს რო იარა, იქ წაყოლად იყოს. მაგარია. წაწოდება. იყო კარგი. დავითაშვილი ბურთთან. კარგი და ხუთი რატო არა იყო იმან რა. ბიჭო, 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 ყვითელი ბარათი გოჩლეიშვილი და შეიცვალე. შეიცვალე, ხო. ქართველები შეიცვალე. უკვე. პატკატი! აბა რა. ყველას ვცლი, ვისაც არ მომავალ. იმიტომ რომ გაძლიერება უნდა. არა, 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 არა. ფუ, გადავრჩი, საღოლ მამარდა. კუთხური იქნება ეხლა და რა ვიცი. იმედია მოხსნის მამარდა. თან იმენა ბოლო წუთებია თითქმის. დავაი, წავიდ, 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 წავიდ. არა დაასრულა. ვერ მოვასწარე მეოთხე გოლი. არა უშავს, არა უშავს. დამთავრდა საქართველო პორტუგალია. რეალობაში 2-0 დასრულდა, გახსოვთ ალბათ. და რამდენი რამდენი წავაგეთ. იმასთან. რა ქვია? რა ქვია კაცო? ეს რა აი. ესპანეთთან ხო წავაგეთ, ეხლა ნახე აქ თუ არ მოუგო ბიჭი. ამათ უყურე. ვის მოუგეთ თქვენ? დიდი ხნის წინ მოგვიგეს, მაგრამ აი, ვის მოუგეთ თქვენ ბიჭო? ვის მოუგეთ? აი ეხლა განახებთ ვინ ის მოუგეს, აი. ობა მოტყუდა ერთი. ერთი არა, ბევრი მოტყუდა. უფ, რა კარგად არტყავდა არა და მაინც მაინც დაიც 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 ეს ყველაფერი გავასწორთ ახლა რა ნაცნობ ხო რა ვიდე რა არის აქ რო იყო ეგ აქ. ესე ერთ უნდა იყოს. და ეს ცოტა წინ გადავიყვანოთ, ესე ძალიან კარგი იქნება ესეთი რაღაცა და. ძალიანაც კარგია. აი ესე იყოს დავაი დაიწყო. აუ გვიტივენ ბიჭო, გვიტივ. ოხ, ჩავასწრო. მოდი და რა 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 რა. იმედია თან არ შეუხია მემარდას. არა, არ შეეხო. ძალიანაც კარგი. ესე. წო წო წო. რა გადავიდა? აა, აქ საიდ. დამაშკარებულმა ბევრმა. მიდი, წადი ბიჭო, წი რატო იდგა? ვერ არის ძმა. აუ აუ აუ. ყუთელი ლოჩოშვილი. აქ არის პატკატი რა. რა ბიჭო? გამიტანეს. რა ეგ არაფერი, გავიტანე ხარ. რა გაიტანა ძმა? ბურთს ბიჭო, გერდა ფეხი. მოდი აბა. აუ შენ კიდე და რა მხელა ფეხები გაიცი. წარტყი ამის ძმა. რა სწორი ვაიმე გააგდეს. აბა ერთი ახლა ამას ყვითელი არა აქვს და ეხლა დავადებინოთ, აი იცოდი? აუ წითელი მიწოდა. არა არა რა მექნა აბა გოლს გაიტანე. დაცვა არ მყავ კარგად ბიჭო. და ძალიანაც ცუდია რომ დაცვა არ მყავს, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ჩვეულებრივად წავაგო. და ვაგებ კიდევ თანაც. ვახ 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 ვახ. ლობჟანიძე წავიდა. აუ არა. აბა რა, 1-1 ლობჟანიძეს აღო. რა გოლი იმენა. საიდან გაუკრალი? ნაის. 1-1, ხო გაგითანაბრეთ, ეხლა ნახეთ. არა, ჩამოდაბლა, კაშია დროზე. დროზე გურამ კაშია, გურამ კაშია, გურამ კაშია მამარდა აბა რა. ვაუ ბიჭო, დაცვა დაცვა უნდა გავაძლიერო, მოკლედ. ლობჟანიძე მომყავს აქ. ესეც მომყავს აქ. დაცვა და არა, მაგრამ უკან იქნებიან რა. ეს არა, აქ ვერ გადამავა დაცვა აქ რა უნდა. მე მგონია შევიცვალ. ნუ დავითაშვილი ხო დადგება? არა, არა, ადგება აქეთ. ლორიას არ შემოვიყვან მამარდა იდგეს. გუგიშაშვილიც არ გვინდა მამარდა იდგეს ისევ. ალთუნაშვილი თუ. დღეს ესე. მაგრამ უკანა ორივე მცველი გავარდნილია რატომღაც. იცი რა რა. მიმართულება შევცვალე. ამას აქ ამას აქ. ანუ ეს აი ეგ დაწყდები რა. და ესე მე უკან აქ. მაინც არ არიან ეგენი. და იმენა აი სუსუ წინ იქნება ზივზივაძე კვარაცხელია და მიქა უტაძე. კაი იქნება ეგრე დაცვაც ბევრი გვეყოლება. მეთქი ბიჭო რატო არ არის დაცვა სად არის? სადაა დაცვა? თურმე ყველას წითელი ქონია და რას გადავრჩი? რა ყველას კაც მცველებს ორი უკან ორი მცველი იდგა უკან და ორივეს წითელი ქონიათ. რატო აღარ მახსოვდა მე რა? სო ესე წინ უნდა წავიდეთ, არა, ჩვენია ბურთი, ჩვენია, ჩვენია. ესე პასი. ძალიანაც კარგი. მეტი მიასწარი. არ იყო, არ იყო, არ იყო, არ იყო, არ იყო. რა ქნა ძმა? ვაიმე! ბიჭო, არა და გოლი გადიოდა. აუ, პენალტების სერია არ მინდა. პირველი ტაიმი მთავრდება. იმედია 1-1 არ დამთავრდება. იმიტომ რომ პენალტების სერია არ მიყვარს. ოღონდ ჩემთვის შევხვდით ის პენალტების სერია უნდა გამოვიდეთ ამაში და შევიდი რაღაცეებში. საქართველო, ესპანეთი და პენალტების სერია. ჩავთვალ. დალი უკან. ქაუტაძეს. დამთავრდა პირველი ტაიმი, დამთავრდა ძალიანაც. კარგი. მაგრამ ძალიან ცუდი ის არის, რომ 1-1-ია ჯერჯერობით.. და უნდა ვიჩქაროთ. შეტევა არის ახლა. კარგ მდგომარეობაში. ეხლა ცოტა ხანში შეტევასაც გავაძლიერებ, თან ძალიან მაგრად. სასწაულად და აბა შენ იცი. ეს არც ყვითელი არ არის, არც რა. კაი ბიჭო, ეს რანაირი ყვითელი იყო ახლა ბურთს შევეხე, იმას არც შევხები ვარ. პატარათი მივედი იმი რა, აუ კაროჩე. რანაირი მსაჯია ესეც. რა არის ბიჭო რა. ხან მოსყიდულობია, ხან რა არის, ხან რა არის. მედია მოვიგებთ და აღარ წავაგებთ. ან კიდე პენალტების სერია არ დაიწყება და ან პენალტების სერიაში არ წავაგებთ. შეიძლება პენალტების სერიაში მოვიგოთ, მაგრამ მაინც სახიფათოა პენალტების სერია. გამოცნობა უნდა რა, სად დაარტყავს, შენც უნდა გამოიცნო, სად უნდა დაურტყავ, რო არ აიღოს ბურთი. და უშედეგოდ არ დამთავრდეს თქო და ვაიმე, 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 გადავრჩი. არა, არა, გადავრჩი ჩემი კაი ბურთი, გადააგდე იქ. ლობჟანიძე. მიქაუტაძე. მუტუ მეტი. აბა რა, 2-1 ბიჭო, აი ეგრე. ყოჩაღ, ყოჩაღ, ბუდუ, ყოჩაღ. მაგარი გოლი იყო. მედია ეხა არ გაგვიტანენ, მაინც და მაინც. ოპა, კვარა. კაი, რაღაც გააკეთე. მიქაუტაძე. ბუდუ. არა. ვერა, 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 ვერა. აქ პატკატი. არა, ყვითელისა. კაი ბიჭო, არ თუნდა გადაობტო, რანაირი მსაჯი ეს არის რა. აუ მე მოწითალს არ ვიტყავ ეხლა. აუ კაშიას არა, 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 არა. მამარდა მთელი დელთა მოარტყმე. აუ კაშია გაჩი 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 ესე მიდი სო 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 ეს გოლია უეჭველი გოლია. ვაიმე შტანგას რატომ მოხვდა? გოლ გოლ აბა რა ეგრე მაინც ჩამithვალე. აუ პატკატი გავუკეთე ტიებს და ბურთი გადავარდა კარში. დავარტყი შტანგა იყო მიიღო იმან პატკატი გავუკეთე და გოლიც გავიდა. ოპა, ჩაჭრა კაშია. 100%-იანი მოგებული გვაქვს, იმიტომ რომ ერთი გოლი რო გაგვიტანონ, მაინც კიდევ უფრო საფათო ვიქნებით, მაგრამ კიდე რო გაგვიტანონ, მერე უკვე ცოტა საფათო ვიქნებით. იმიტომ რომ ერთი გოლის გატანა მოგვიწევს მაშინ. აი, პენალტების სერიაში წავაგებთ, იმიტომ რომ არ მიყვარს პენალტების სერია. არა, მოვიღე. შანსი აღარ არის, ვეღარ გაიტანენ ეგეთ დროს. დამთავრდა თითქოს ნეტა. ლობჟანიძე გამოსაცვლელია. შეიცვლა. აი! მოდი აქა ბიჭო. წაქცი, ო პენალტი არ დაიტევს კაჩი. ნელა, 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 ნელა. არა უშავს, 3-2 არა უშავს. 3-2 მოვიგეთ. აი ეგ შეიძლება დავამატო კიდევ ერთი. ორი გოლი. არა, ერთი გოლი. კაი, ვეცდებ. აა, დიდი დრო დაამატეს საკმაოდ. ბევრი და ამიტომაც შეიძლება ერთი გოლი კიდე გავიტანო. შორიდანვე დარტყმა არ გამოვიდა. ნაის. ოღონდაც ეხლა არ გამიტანოთ და რაც კიდათ ის გიქნათ. გადი აქ. არა, всё, დამთავრდა. აბა რა, აი ეგრე შანსი აღარ არის. всё, всё. ტყუილად ხდება ყველაფერი, რაც ხდება. აღარა აქვს აზრი. აი ეხლა თუ გავიტან ერთ გოლს, აი. ეხლა ნახეთ. 4-2 დავასრულეთ. იო, 4-2, აბა რა, ბოლო წუთებზე ბიჭო. ზუსტად ბოლო წუთებს გადაცდა. მოვიგეთ მეგობრებო. პორტუგალიასაც მოუგეთ 3-0 და ესპანეთსაც მოუგეთ 4-2. მოკლედ, მეგობრებო. დაგემშვიდობებით. კარგად იყავით. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო, რომ არ გამოტოვოთ არც ერთი ესეთი ტიპის ვიდეოები ჩემს არხზე. და რავი, თუ მოგეწონათ, ძალიანაც კარგი არის. იმედია დამალა იქნებ და მართლაც ამოიწერთ არხს. ძალიან კარგი იქნება ეს. კარგად იყავით, აბა ჰე და აბა ჰო. გარკვეცილ.